დიდი ხანია ჩემზე მიდის რაღაც ესეთი ზეწოლები მითვლიან რომ ჩამოშორდი ამ საქმიანობას რასაც ვაკეთებ მაგრამ გუშინდელმა ფაქტმა ყველაფერს ზღვას გადააჭარბა სარწმუნო წყაროდან მომივიდა ინფორმაცია რომ დააკარენ ერთ-ერთი მოქალაქე დიმიტრი ასათიანი რომელიც შეშაზიდავს რა სოფლიდან სოფლში და რაღაც გარკვეულ თანხასაფასურად ყიდის დააკავა წყალდიბოს პოლიციამ როგორც გავიგე უფუჩხეთის ჩვენ განყოფილება და იმის სანაცვლოდ რომ ეს ადამიანი გაიშვათ მოთხოვენ რომ ჩემ წინააღმდეგ მიეცა ჩვენება კერძოდ რაში გამოიხატება ეს ჩვენება თითქოს მე მივედი დიმიტრი ასათიანთან და გარკვეული თანხის სანაცვლოდ 5-6 ხმა უნდა გაეკეთებინა სოფელში არჩევნების პერიოდში ჩემთან ერთად აპირებენ ორი ჩემი თანამებრძოლის ჩხაბერიძის და სარტანიას დაკავებას იგივე მოტივით და ამიტომ ალბათ უნდა გაანეიტრალონ ჩვენი მოქმედებები ზედა მხარეში რაც არის ჩემი დაქვემდებარების ქვეშ და ვკურირებ იმ ზონას ეს არის მიზან მიმართული აბსურდული რაღაც ესეთი ქმედებები, რასაც ალბათ მეტი საშუალება აღარ გააჩნია და რესურსი ჩვენ მთავრობას და ესეთი რაღაც ესეთი საზღარი წესებით ალბათ იბრძოლებენ ჩვენ წინააღმდეგ, რასაც ჩვენ გაუძლებთ არ გვეშინია. ამას ეუბნებიან, რომ მე ორი დღეს გაძლევ უფლებას. ესე იგი, უნდა მივიდეს ეს, უნდა მიიყვანოს ვიღაცა და უნდა რომ ასე მე ჩემი ოჯახით გამოდივარ შენსკენ. ხო და ფულს თავაზო ადამიანი იგი უნდა შეიწეროს და ხო ყურა ეს არის და ამა ბიჭო მაგერა ინსპექტორი რა გაბაჩელებს რა იგი ვის ბეშილიაო და მე კი უთხარიო არაფერი მე მაგის იგი არა იგი მის შოვდა უცხო კარტობულის მილიციის უფროში მის შოვდა მაგრამ ამან დედა მეიწავ ამ ამიმა ხო უფრჩხეთის სიმარის მილოტა ბიჭირვა ეს ხონდარო ნონოლო ზექსი ამან დედა მეიწავ თუ არა ამას თუ არ გააკეთებო ვიციო რასაც ჩარჩო მას არა რო გიწვია სახშიო იმას იგი აკეთიკით აკეთიკით და გარუჩი გაგიშობ ციხეში მურთაზი და საზა ბანძელაც მე მურთაზი როგორი ჩაბერიც გამოჭრელი ყოველ მაგრამ გამოჭრი მიდიოდ რაც პირველი ისი შეჯიტოს ვიკი ხარ კი პოლიციალი ვარ ზუსტად ავეცა უნია უფროსი ორი დღე ისე უფლება. ასე თუ არ გააკეთებო, კაროჩე, გაგიჩალიჩე და ხო ჩალიჩობა, ხეზედა, იმაზე და რას მიგდებით ხო? თვითონ მომიყვანეთ, ასე მე მითხრა, თვითონ მომიყვანეთ დავდოვენ, აგი. აკო. ხოდა როგორ შეგავაჩე, ხახანა და სახან. სახან, აა. თანკი, კაროჩე, უნდა გააკეთო, და მაუჩი, ნო თედა, რა. მურთაზია, ხო, შენემია და ხო, მე არ ვარ, შენ არა, ჯონი. ხოლმე იგია არა რაღაც ჩადიხა ხერ ნივაროხოს თან მანქანის ნომერი დაგვარი იგია სარტამია ხო სარტამია 167 ნომერისა ასე და ასე ყველაფერი რა საჭიროებით ვირჩენთ თავ წვალებით არა გვაქვს არანაირ შემოსავალი ეს ერთი კაცი გვარჩენს ხლაბორთით სიკვდილსიკვდილ მიდის პალოს რაც ეს უნდა დაახლა ისე შეიძლება მოხდეს ხოლმე არციგენთან რამე და არცამგენთან არქოს ეს ვენებიან ის რომ გიძაც ვარა შენო თვი ასეო და რაც არ იყო რა რიტყვის ახლა ჩვენ არ ვართ ასეთი ხალხი არა მომისმინე ჩვენ არ ვართ ესეთ ხალხი თუ რა შეხედავთ ახლა იმ ჩემოვლეს არის ალალმართალ წესიერ ბატონო თუ თელესოფები როდეია რომ თუ რომელი კუთხე გინდა აქეთ ხარეთ ეია რომ ვერ ლანძველი მაგისი